მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს. Ცენტრალური საარჩევნო კომისია ბრალდებებს პასუხობს სესკოს სპიკერის თქმით სხვადასხვა მედია საშუალებების მხრიდან ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაზე დაყრდნობით ვრცელდება დეზინფორმაცია თითქოს 2 აპრილის შუალედური არჩევნებისთვის მზადება ფორმალურად მიმდინარეობს. ნათია იოსელიანი ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს და ამბობს რომ შუალედური არჩევნებისთვის დროებითი თუ პოლიტიკური დაჯგუფებების მიერ წარმოდგენილი წევრების შერჩევა გამჭვირვალედ მოხდა. Საარჩევნო ადმინისტრაციისა და მისი კონკრეტული თანამშრომლების მიმართ დეზინფორმაციისა და ცილისწამების კამპანია დღეს ორკესტრირებულად გაგრძელდა ზოგიერთ მედია საშუალებებში თითქმის იდენტური სიუჟეტებით. პლატფორმა 20-20-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ლაშა ფარულავამ დღეს გაავრცელა დეზინფორმაცია, მისი პოზიციები კი საეჭვოდ ემთხვევა ცალკეული ძალების დაუფარავ საქმიანობას საარჩევნო ადმინისტრაციის პოლიტიკურად მოტივირებული დისკრედიტაციისთვის. მაშინ როცა შუალედური არჩევნების გამოცხადების მომენტიდან საარჩევნო ადმინისტრაციის თითეული ნაბიჯი გამოირჩეოდა მაღალი გამჭვირვალობით და საჯაროობით. ვებიჯნები ყოველივე აღნიშნულს, მე წარმოვადგენ ნეიტრალურ პიროვნებას, წლების განმავლობაში აღნიშნეს საარჩევნო ადმინისტრაციის თანამშრომელი ვიყავი 2006 წლიდან. ვარ აპოლიტიკური, არანაირ სხვა ორგანიზაციას არ წარმოვადგენ გარდა ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და მიმაჩნია, რომ ჩემი კანდიდატურა სრულებით აკმაყოფილებს ბათუმის ოლქის საარჩევნო კომისიის წევრობას. ყველა მათგანი არის ძალიან კვალიფიციური და ძალიან გამოცდილი წევრი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ისინი პირნათლად გაართმევენ თავს მათზე დაკისრებულ მოვალეობებს. მე პირადად მათი მხარდაჭერისას ვიხელმძღვანელი კეთილს ინდისიერების მაღალი კვალიფიკაციის და ობიექტურობის კრიტერიუმებით, რომლებსაც ისინი ნამდვილად აკმაყოფილებენ. ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრებმა იხელმძღვანელეს თითოეული ასარჩევი კონკურსანტის გამოცდილებით, პროფესიონალიზმითა და მათი სამუშაო გამოცდილებით. გარდა ამისა, ჩვენ შესაძლებლობა ჰქონდა კომისიის ყველა წევრს ჩართულიყავით აღნიშნულ პროცესში და პირდაპირ ეთერში გავსაუბრებოდით კონკურსანტებს მათი სურვილის შემთხვევაში. გარდა ამისა, გასაუბრებები ასევე პირდაპირ ეთერში ცენტრალური საარჩევნო კომისიის ოფიციალურ Facebook გვერდზე გადაიცემოდა, რომელიც დღემდე ასევე ხელმისაწვდომია და ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია ასევე უყუროს აღნიშნულ ვიდეო ჩანაწერებს.